კი გიორგი. წმინდა გიორგის ბევრი ხატი არსებობს და კიდევ ბევრი ხატი დაიწერა და შეიქმნა კორგოლებში. ერთ-ერთი ხატია ჩვენ ტაძარში მომბრძანდა ხატი, რომელსაც ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგი ეწოდება. ნუ მასში გამოსახული წმინდა გიორგი ჩუბით აქირას ლახვას ბოროტების სახით წარმოდგენილი მერას, მერის სახით არის წარმოდგენილი და განსაკუთრებულ ბოროტებას და ცვიერებას განასახიერებს მის მიერ განგრეული ეს ცხოველი. ეს ხატი ადრეც იყო ჩვენ ტაძარში დაბრძანებული გასწორთ და აი გიორგობის დღესასწაულზე მომბრძანდა და 22 მაისამდე იქნება ჩვენ ტაძარში დაბრძანებული. და აღდგომიდან მეოთხე კვირას არის ამ ხატის დღესასწაული. და უკვე არსებობს ამ ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატის დაუმჯდომელი, საღებაველი. სანამ იქნება ჩვენ ტაძარში დაბრძანებული, აქ დაიღუპება შანდალი და დავდებთ ამ ხატის დაუმჯდომელ საღებაველის ნაცვლებს და ვისაც სურვილი ექნება შეუძლია მომბრძანდეს ყოველდღიურად და ხატის წინაშე წაიკითხოს, აღავიტროს ეს დაუმჯდომელის ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის დაუმჯდომელი ლოცვა. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს და ჩვენ ტაძარში ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის წმინდა ხატის მომბრძანებას და შევთხოვთ უფალს და წმინდა დიდმოწამეს გიორგის, რომ ამ წმინდა ხატის პატივითა და ძალით დაიპყროს ბოროტისა და გაიძებოს ყოველგვარი არაწმინდება და დაინახოს ჩვენი ეკლესიის იღლი და გაძლიერდეს ეკლესიულ ცხოვრებასა და საზოგადოებაში. გიორგობის დღესასწაულის შემდეგ კვირას მოდის მერე საცხაბო დედათა კვირა და არის წმინდა დიდი მეფის კეთილმორწმუნე მეფე თამარის ხსენების დღე. ჩვენ აღვნიშნავთ ამ დღესასწაულს და კიდევ ერთხელ განვადიდებთ უფალს, რომელმაც ჩვენ ეკლესიას მოანიჭა წმინდა მეფეები და მათ შორის ჩვენი πιο უდიდესი წმინდანი დიდი მეფე თამარი, რომლის დროსაც ქართველობა ქართველობდა და ყველგან განიძიდებოდა ჩვენი მტერის სახელი. ყველას გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს, განსაკუთრებით სხვასაც სახელად გიორგი ეწოდება და ყველა ჩვენგანის მთავარი წმინდანის დღესასწაული არის დღე. ყველას შეგეწიოთ წმინდა დიდმოწამე ზევაშემოსილი და საკვირველთმოქმედი გიორგი და ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატმა დალოცოს ყველა ვინც დღეს გიორგობას დღესასწაულობს. მრავალ გიორგობას გადართობს ღმერთმა და აღდგომის დღესასწაულის მიზნით ღმერთმა მშვიდობა, სიკეთე, ბედნიერება, ერთიანობა მოიტანოს ხორიას საქართველოში. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა.